ის ღირებულებები, რაზეც ვაჟა ფშაველა 19 საუკუნეში წერდა, 21 საუკუნეში ისევ აქტუალური და მნიშვნელოვანია. ამ სიტყვებით მიმართა ბიძინა ივანიშვილმა ჩარგალში ვაჟა ფშაველას სახლ-მუზეუმის ეზოში შეკრებილ ადამიანებს. ჩარგალში ვაჟაობაზე ბიძინა ივანიშვილი დღეს ქართული ოცნების ლიდერებთან ერთად ჩავიდა. ფოლცინ მეფინა ქვეყანა. გირალის ტვირის პატრონი. ფეხს როგ ირსება სახელზე მეტიაო, სიცოცხლის არამბოს ვაჟა. მე ვისარგებლებ დევანდელის შემთხვევით, მოგილოცავთ ყველას დევანდელ დღეს და მე ვისურვებდი რომ ქართველებს შეგძლებოდეს და ჩვენი ღირსება დაგუბრუნებინა შესაძრისი ვაჟასი. იმას რასაც ვაჟას შთამომავალი იმსახურებს და ჩვენ ესეთნი ვართ. ისაც იმას რასაც ჩვენი წინაპარი იმსახურებს, რასაც ჩვენი აწყოცი იმსახურებს, რასაც ქართველი ერი იმსახურებს. ყველაზე წმინდა ამაღლებულ სახელებში რა თქმა უნდა ვაჟა არის და ოქროს ფასი ყველა მარეცს ხოლმე და რომ მაინც თავის თქვენ დალოცულია. დღეს ვაჟაობა წელსაც ტრადიციულად იმართება. ჩარგალში სხვადასხვა ღონისძიებები გაიმართა. დღე, რომელიც ყოველწლიური ტრადიცია, დღეს ერთმანეთს ადგილობრივები ეჯიბრებიან და შემდეგ მთელი წელი გამარჯვებული სტატუსს ატარებენ. ასევე ფოლკლორული ანსამბლების კონცერტი და ხრიდოლი. გასული წელი ვაჟა ფშაველას 150 წლისთავთან დაკავშირებით იუნესკომ ვაჟას წლად გამოაცხადა. ის ასევე შესულია იუნესკოს კულტურული მემკვიდრეობის ნუსხაში. დღესასწაულთან დაკავშირებით ვაჟას სამშობლოში სტუმრები მთელი საქართველოდან ჩავიდნენ. მნიშვნელოვანია რომ წელიწადში ერთხელ მაინც კონცენტრირებულად ვეურთიერთოთ ვაჟა ფშაველას. ვაჟა ფშაველას არა როგორც რაღაც წარსულს, არა რაღაც ძეგლს, არამედ ცოცხალ ძალას, ცოცხალ ენერგიას, ცოცხალ იმპულსს, ცოცხალ მსოფლმხედველობას, ცოცხალ შინაგან კონსტიტუციას. წელს მიუძღვენით ხატვარ კალიგრაფის და ბავშვის მიერ ორგანიზებული აქცია ვაჟას 14 პოემა კალიგრაფისტების, კალიგრაფების ნამუშევრებში. ეს არის მართლაც უნიკალური აქცია, პირველი პრეცედენტია საქართველოში. კიდევ ერთხელ ვადასტურებთ ამის, რომ ვაჟა სოფლიოს და სამყაროს მოქალაქეა და არა მარტო ქართველების სიმდიდრე.